Tu ne-ar trebui nici meu ușnățel, iar ușnățel. Ასე სიცილ სიცილში დაიჯერეს და დაგვაჯერეს, რომ ნათესავი ნათესავი არ არის და ქართულმა ოცნებამ შექმნა ქსელი. სისტემა, სადაც თანამდებობის პირები, მათი ნათესავები და დაახლოებულები მარტივად იპარავენ ბიუჯეტის ფულს. შედეგად კორუფციის ფარული ხელი უზრუნველყოფს კორუფციის ჭაობს. ჭაობს, რომელიც ჭამს სახელმწიფოს და აღარიბებს მოქალაქეებს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვეხება. ეხება ახალთაობასაც და რა თქმა უნდა, ეხება ყველა იმ ადამიანს, რომელსაც არ აქვს მომავლის რწმენა, რომელიც ფიქრობს, რომ ის არის რიგითი მოქალაქე და სადღაც არიან უფრო გავლენიანი ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ, შეუძლიათ კარგად იცხოვრონ და შეუძლიათ მოიპარონ ფული ბიუჯეტიდან. საქართველოში დაბრუნდა ტოტალური კორუფცია. ვისაც რა შეუძლია და რაც უნდა მაგ იპარავენ და ძარცვავენ ბიუჯეტს. აი დაწყებული თვითმმართველობის პატარა რგოლიდან, სადაც შეუძლია რაღაც ჩამოციცქნოს, ან ჩამოტეხოს და დამთავრებული დიდიუბე სახელმწიფო ბიუჯეტიდან, სადაც მიდის ან ასესხები და ამ სიმცით ნაშრომები და ნაგრევები ფულის ძარცვა. რადგან გაიშნიკებს ვეღარ ხედავთ და პატრული წრთამს არიღებს, რადგან პირადობის დამადასტურებელ ნებისმიერ საბუთს ჯიბეში ფულის ჩაკუჭვის გარეშე ვიღებთ, რადგან ბავშვის სასწავლებელში მოსაწყობად ხრთამს არ ვიხდით, ჩნდება ილუზია, რომ ქვეყანაში არსებული კორუფციული ქსელი ჩვენ არ გვეხება. Корупция არ არის ფულის ჯიბეში ჩაცურება, ასე თქვა შევარნაძის როცა იყო. Корупция ეს არის საკუთარი მდგომარეობის გამოყენება საკუთარი თავისასარგებლო. და ეს მდგომარეობა შეიძლება იყოს ფინანსური, შეიძლება იყოს მატერიალური, შეიძლება იყოს შეღავათი, რაღაც ხელშეუხებლობა. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აუხსნათ ადამიანებს, რატომ უნდა ვებრძოლოთ ხომ კორუფციას, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ აი ამ ყველა ფაქტს შევხედავთ, ნახავთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა თანხის, რომელიც ჩვენი გადასახადების გადამხდელების ფული არის, ის იხარჯება კონკრეტული ადამიანების ან ჯგუფების გამდიდრებისთვის. ხომ ეს არის ჩვენი მოქალაქეების ფული, რომელიც შეიძლება ჩვენი კეთილდღეობისთვის დაიხარჯოს და სინამდვილეში ის იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული ჯგუფის გამდიდრებისთვის. ქართული ოცნების კორუფციული სისტემა მრავალსახოვანია და კარგად არის დამალული სხვადასხვა სფეროებში. სახელმწიფო შესყიდვები, ტენდერები, მბრუნავი კარი, ნეპოტიზმი, სახელმწიფოს მიტაცება. თითოეულ მათგანზე თეორიულ განხილვას აჯობებს კონკრეტულ მაგალითზე განახოთ, როგორ კვარავენ ჩვენი ვეფულს. მაგალითისთვის ავიღე მხოლოდ საერთაშორისო გამჭოლობა საქართველოს კვლევა 2012-2020 წლებში. იმ ორგანიზაციებიდან, რომლებიც სხვილ კონტრაქტებს იღებენ მუნიციპალური შემსყიდველებისგან და არიან მაღალი თანამდებობის პირებთან დაახლოებული კომპანიები. ორგანიზაციაში საეჭვოდ თითქმის 666 მილიონი ლარის გარიგება მიიჩნიეს. სამეგრელო ზემო სვანეთი 7 მილიონი, იმერეთი 16 მილიონი, აჭარა 61 მილიონი, სამცხე-ჯავახეთი 50 მილიონი, შიდა ქართლი 253 მილიონი, კახეთი 279 მილიონი. საქსტატის მონაცემებით, კახეთში პენსიის და სოციალური პაკეტის მიმღებთა რიცხოვნობა 84.752 ადამიანია. თუ კი საეჭვო 279 მილიონს გავყოფთ აღნიშნული ადამიანების რაოდენობაზე, ანუ 84.752 ადამიანზე და შემდეგ გავყოფთ 96 თვეზე, მივიღებთ, რომ თვეში ერთ მოქალაქეზე გამოდის 34.291 ლარს. ახლა დავუშვათ, რომ კორუფციის წილი ამ საეჭვო თანხაში მხოლოდ 10%-ია. აი ამ მარტივი არითმეტიკით გამოვა, რომ მხოლოდ კახეთში ერთი პენსიონერი ან სოციალურად დაუცველი მოქალაქე მიიღებდა 340 ლარით მეტს, ვიდრე დღეს იღებს.
მხოლოდ ამ პატარა მაგალითით თვალსაჩინოა, როგორ აისახება ჩინოვნიკის მიერ მოპარული ბიუჯეტის ფული თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე. რეგიონები გამონაკლისი არ არის. ქართული ოცნების დახურულ კასმიღმაც კი. ღარიბაშვილის შემდეგ ყველაზე დიდ კორუფციონერად დედაქალაქის მერს ასახელებენ და ხმები იმასაც ამბობენ, რომ მეორე ვადით კენჭისყრაზე სწორედ კორუფციულ საქმეებზე დაჭერის მუქარით დაითანხმესო. ფაქტად კი დარჩება, რომ კანდიდატად დასახელებამდე რამდენიმე კვირით ადრე სუსში საეჭო გარიგებებზე დაბარებული ყავდათ მერის მეჯვარე, არქიჯგუფის მფლობელი ივლიანე წულაია. ასევე ავტობუსების სკანდალური საქმე, როცა მუნიციპალურ ტრანსპორტში 60 მილიონი ევროთი მეტი გადავიხადეთ, ვიდრე დაუშვათ ანკარის მერიამ. საახალწლო ნაძვისხე, რომელშიც იტალიურ კომპანიას მილიონი გადაუხადეთ და შემდეგ წელს 100,000 დავამატეთ მის გალამაზებას. თუმცა ამას თქვენ დაგიტოვეთ? ამას თქვენ დაგიტოვეთ, იმიტომ რომ ახლა სხვა თემაზე გავაგზავნოთ საუბარი და ისევ კონკრეტულ მაგალითებს დავუბრუნდეთ. ამ რამდენიმე წამიან ვიდეოში კარგად ჩანს ქართული ოცნების დამოკიდებულება სოციალურად დაუცველების მიმართ, რადგან მაგალითისთვის 2020-2021 წლებში საქართველოს ბიუჯეტიდან შეგვიძლია დაგვეზოგა 350 მილიონი ლარი. 350 მილიონი ლარი, რომელიც მოხმარდა მაგალითად უკვე გადამდგარი ჯანდაცვის მინისტრის მიერ დაარსებული დასაქმებ გერმანიაში სეზონურ სამუშაოებზე წავიდნენ და პრაქტიკულად 65 მილიონი დაფინანსდა და წყალში იყო გადაყრილი ეს თანხა. ასევე ფოთის სანაპირო ზოლის მშენებლობაზე, რომელზეც 10 მილიონი არის დახარჯული, მაგრამ აბსოლუტურად უფუნქციოა და არანაირი განვითარების გეგმა არ აქვს. და ბლექსი არენა, რომელიც ბიზნესმენმა გვაჩუქა ჩვენ და ყოველწლიურად ეს კომპანია გადის ზარალზე, მაგრამ მხოლოდ 2020 წლიდან 21 წლამდე 3 მილიონი დავაფინანსეთ, აქედან 2 მილიონი იყო ხელფასი. ამასთან ერთად თბილისის მერია მაგალითად სოციალური დაუცველების გამოკვებაში, ერთი ადამიანის გამოკვებაში დღეში ხარჯავს ლარს და 30. ამ ადამიანების დღიურ რაციონში შეიტანო ხორციანი საკვებიც, რომელიც ეხლა არ აქვს. ან შეიძლება რომ სოციალურ პროგრამებს კი არ დააკლო თანხა, როგორც დააკლეს ბათუმის შემთხვევაში. პირიქით, სოციალური პროგრამები გაზარდო და შეამციროფლანგვა და ბიუროკრატიული ხარჯები. ბიუროკრატიული ხარჯები თითქოს კორუფციასთან არ არის კავშირში, მაგრამ როდესაც ბიუროკრატია ნეპოტიზმის ხარჯზე იზრდება, შტატები გაბერილია და საქმეს არავინ აკეთებს, ესეც მათ შორის კორუფციაა. კორუფცია, რადგან ეს ბიუროკრატიული ხარჯები შესაძლებელია სწორედ სოციალური ან თუნდაც ინფრასტრუქტურული მიმართულებით დაიხარჯოს. იმის რომ კორუფცია შემცირდეს და რაღაც რაიმე წარმატებას მიაღწევს ქვეყანამ, პირველ რიგში მთავრობის ზომა უნდა შემცირდეს, მთავრობის ხარჯვა უნდა შემცირდეს და პოლიტიკური აქტივის დასაქმება უბრალოდ შეწყდეს და აი ეს აქტივი უნდა შემცირდეს. ხო, ანუ ხელისუფლება უნდა ასაქმებდეს ხოლმე პროფესიონალებს და არა იმათ, ვინც ჯამურად მათ პოლიტიკურ დახმარებას უწევს წლების მანძილზე. საქართველოს შემთხვევაში ვსაუბრობთ კორუფციის ისეთ რთულ ფორმა ზე, რასაც ქვია სახელმწიფოს მიტაცება. ანუ სახელმწიფოს მიტაცებაც, ანუ ის, რომ ყველა ინსტიტუტი, აბსოლუტურად ყველა და ანუ შეიძლება გამონაკლისი იყოს რამდენიმე ინსტიტუტი, ყველა ინსტიტუტი ემსახურება ერთ პოლიტიკურ პარტიას და იმ შემთხვევაში თუ კი ვინმე წარმოადგენს ამ პარტიას, ის არის ყოველთვის უკეთეს მდგომარეობაში. მიტაცებულ სახელმწიფოში ამხანაგი ღარიბაშვილი თავს კომფორტულად გრძნობს და სჯერა, რომ თუ კი Facebook პოსტით გვეტყვის, რომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს ჩვენი ქვეყანა თვალსაჩინო მიღწევებით ხვდება. დავიჯერებთ, რომ ქართული ოცნება კორუფციასთან ბრძოლაში წარმატებულია. არ ვიცი, ანუ ეს განცხადება შევავდო რა თქვეს რა, ანუ კლუბებს რომ გადავხედოთ, კლუბის საერთაშორისო კლუბები მათ შორის საპირისპირო ამბობს, იქნება გამინდა რომ უკანასკნელ წლების მანძილზე რომ ნახოთ კორუფციის აღქმის ინდექსი, რომ ნახოთ კორუფციასთან დაკავშირებული ინდექსები, თითქმის ყველგან გაუარესება შესაბამისად საერთაშორისო ინდექსები თუ მიშელებთ კორუფციის აღქმის დონე საქართველოში უფრო უარესია ვიდრე იყო წლების წინ. ნელ-ნელა საქართველო ხდება ტიპიური ის პოსტსაბჭოთა ქვეყანა, რომლიდანაც გამოსვლას მოვანდომებთ ძალიან დიდი ენერგია და ფაქტობრივად უბრუნდებით იმ გზას, რასაც ასე თქვა შევარნაძის პერიოდი ქვია. რაც შეეხება დოკუმენტებს და რეფორმებს, ივანიშვილის მეოცნებე მთავრობა არათუ მიმდინარე კორუფციულ გარიგებებს არ ებრძვის, არ წერს სტრატეგიას, როგორ აპირებს სიტუაციის გაუმჯობესებას. დოკუმენტი, რომელიც უნდა ჩაიწეროს და უნდა გაკეთდეს, არ არსებობს, არ შექმნილა. ანუ დღეს ქვეყანას არ აქვს კორუფციის წინააღმდეგ არც სტრატეგია, არც სამოქმედო გეგმა, არაფერი.
იქ სადაც არ არსებობს სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რა გასაკვირია, რომ გამოძიებული საქმეებიც არ არსებობდეს. მარტო საერთაშორისო გამწვირვალობა საქართველოს მიერ სუსსა და პროკურატურაში 60-ზე მეტი საეჭო საქმეა გაგზავნილი, თუმცა უშედეგოდ. იმიტომ რომ ქვეყანაში არ არის ის მექანიზმები, რომელიც ეს უნდა გააკონტროლოს. შედეგად ვიღებთ იმას, რომ რაც დრო გადის, მით უფრო მეტი გვესმის სავარაუდო მაღალი დონის კორუფციის შემთხვევებზე, რომელიც სხვადასხვა ფორმით გამოვლინდება ხოლმე, რომელზეც ვერ ვიგებთ გამოძიება დაიწყო თუ არა და საერთოდ ვერ ვიგებთ დასრულდა რა შედეგი დადგა. დასაბუთება არის ძალიან რთული. ხო, ანუ ამას უნდა აკეთებდეს პროკურატურა და სუსი, რომ ისინი მართლა რომ იყვნენ დამოუკიდებლები და შემდეგ ჩვენ გვეცოდინებოდა რეალური მასშტაბი, რეალური ციფრები, რეალური ზიანი. რეალური პრობლემა კი საქართველოს ქუჩებში სახეზია. გაღარიბებული ადამიანები, გაუფასურებული ლარი, გაზრდილი ფასები. ეს არის დიდი პრობლემა და მე მგონია რომ ჩვენ ალბათ ამ ყველაფერს არ უნდა შეურიგდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველას უნდა გვახსოვდეს რომ როდესაც არის სახელმწიფო, სახელმწიფო ემსახურება თითოეულ მოქალაქეს.